რას გრძნობს შენი ჩაფიქრებული ადამიანი ამჟამად, როცა შენზე ფიქრობს? იმას, რომ თქვენ შორის დანგრეული ფონია და იმას, რომ შეხვედრა სურს ძალიან. სიყვარულის კოეფიციენტი ძალიან გაზრდილია და ყოველდღიურად ეგ შენი აქვს და შეგრძნება აქვს, რომ უნდა რაღაცები გამოასწოროს, თუმცაღა ამ რაღაცებს ვერ ასწორებს და ეს ყველაფერი განხორციელდება იმით, რომ თითქოს არჩევანის წინაშე დგას, რომ რაღაცები თავიდან დაიწყოთ, ნულიდან დაიწყოთ, გვერდიდან ავაროთ და ისე დაიწყოთ, თუ რაღაცებს თავისი სახელი დაარქვათ. თუმცაღა ეს ყველაფერი არის ძალიან რაღაცნაირ ფაზაში, გრძნობს სიყვარულს, მაგრამ ეს სიყვარულიც არის ჩამოუყალიბებელი თითქოს და ნუ აი მაინც ცოტა უპასუხისმგებლოდ მოტრაშუნება და წაწრაშუნება უნდა, ამიტომ ეცადეთ, რომ ყველაფერი რაღაცნაირად მაგ ადამიანამდე მიიტანოთ ისე, რომ ურთიერთობა რაღაცნაირ საფეხურზე სწორად გადაიყვანოს და ეს ტრაშუნით კომუნიკაციები არ მოსულა რა, რაღაცებში ან სტაბილურად იყოს, ან წავიდეს, იმიტომ რომ სხვანაირად ურთიერთობა არ გამოვა ისეც და ასეც. მადლობა ყურადღებისთვის.